უკვე გამომშვიდობის საპირდაპირ ეთერში მედია კავშირი ობიექტივი, მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და ახლა თქვენ უყურებ და უსმენთ გადაცემას მერვე სტუდია. დღეს მერვე სტუდიის სტუმრები გახლავთ და როგორც იქნა პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი აღმასრულებელი მდივანი გოჩა თევდურაძე არის ჩვენი სტუმარი საღამომშვიდობისა. იმიტომ რომ მე ვფიქრობ აუცილებელი იყო რომ პარტიის წარმომადგენელი დღეს ყოფილიყო ობიექტივის ეთერში და ქრისტიან დემოკრატების თავკაცი გოჩა ჯოჯოა. საღამომშვიდობისა. გილოცავთ ბატონებო, გილოცავთ. მე მიმაჩნია რომ ეს მართლა წინ გადადგმული ნაბიჯია. იდეის გარშემო გაერთიანება ცოტა სხვა რამ არის. და არის დიდი შანსი ხო ეხა რომ მოცემულობა შეიცვალოს. ის მოცემულობა, რაც ქონდა დაგეგმილი ქართულ ოცნებას და აი ამ თელ ლიბერატულ ხროვას. ნაცები, დაშლილები, ახლა შექმნილები და ასე შემდეგ. თქვენ რა სიტყვებით? მოგესალმებით. მოგესწორებდით. მადლობა მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, რადიო მსმენელს. დღეს მართლაც მნიშვნელოვანი დღეა, მოხდა კონსერვატიულ ეროვნულ პატრიოტულ ძალთა გაერთიანება, არა მარტო პოლიტიკურ ძალთა გაერთიანება, არამედ საზოგადოებრივი ორგანიზაციების მრავლად იყო დღეს წარმოდგენილი და ხელმომწერი აი დეკლარაციაზე, რომელიც ჩვენ მივიღეთ დღეს 28 პოლიტიკური და საზოგადოებრივი სუბიექტისგან შედგა დღეს ეს ხელმოწერა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია წინას არჩევნოთ სულ რაღაც 4 თვე არჩევნებამდე დარჩენილი კონსერვატიული ძალები ბოლოს და ბოლოს გაერთიანდა ამ ქვეყანაში. კარგია რომ რეალობას ჩვენ ხედავთ და ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ ძალზედ ბევრია ადამიანი, რომელიც აი ამ ეროვნული იდენტობის შენარჩუნებაზე კონსერვატიული აზროვნებით არის და ეს ძალები მისთვის მისაღებია, მით უმეტეს, როდესაც ქვეყანაში ძალზედ რთული გვაქვს პოლიტიკური სიტუაცია და ალბათ ეს სირთულე ამ სირთულიდან გამომდინარე ყოველ შემთხვევაში არის იმის წინაპირობა, რომ ეს სხვადასხვა სფეროებშიც გადავიდეს, არა მარტო პოლიტიკურ სფეროს, ეკონომიკაში შეხოს და ყველაფერს ჩვეულებრივად ჩვენი მოსახლეობის ყოფას დღეს ჩვენ ვიცით, რომ საგარეო საქმეთა მინისტრები ევროკავშირის მსჯელობენ საქართველოზე და ხვალ გამოცხადდება უკვე რას გვიპირებენ ეს, თუმცა დაგვიანონს ეს კიდეც დღეს ფაქტობრივად რაზია მსჯელობა მიდის ისეც დაფინანსების საკითხებზეც, მიდის ვიზებთან დაკავშირებულ საკითხებზე, ოღონდ როგორღაც სურთ რომ თავი შეიკავონ, რომ სამოქალაქო სექტორს ეს შეეხოს და ხელმძღვანელი თანამდებობის პირებზე, როგორც გაავრცელა ვთქვათ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაახლოებით ამდაგვარი იყოს და პირდაპირ გვითხრეს, რომ საქართველოს გზა ევროკავშირისკენ იქნება დახურული, თუ ხელისუფლება იგივე რიტორიკას გააგრძელებს, იგივე ქმედებებს გააგრძელებს. ანალოგიურად 27-ში ევროკავშირის ევროპარლამენტის ევროსაბჭო იხილავს საქართველოს საკითხს. დღეს ქართული ოცნების მეშვეურებმა სცადეს, რომ როგორღაც გაეტანათ ეს საკითხი დღის წესრიგიდან, მაგრამ ვერ მოახერხეს და ისეთი ერთსრულობით იყო ეს მიღებული 116-დან 92-მა მხარი დაუჭირა, ისე რომ წინააღმდეგი არავინ იყო. დანარჩენი მონაწილეობა არ მიიღეს ალბათ კენჭისყრის პროცესში, ან თავი შეიკავეს, თორე წინააღმდეგი არც არავინ ყოფილა. ხო და ფაქტობრივად იქაც იგივე საკითხებზე იქნება მსჯელობა და მაშინ თან ამ პირობებში რთული რა არის? რთული ის არის, რომ დღეს ქართული ოცნება ამ პირობებში გვეუბნება, რომ დღეს თურმე საქართველო ყველაზე ახლოს არის ევროკავშირთან და იმდენად ახლოს, რომ არასდროს არ ყოფილა. და უკვე რაღაც არათანმიმდევრულობა ჩანს ამაში, აშკარად იკვეთება არათანმიმდევრულობა. ამიტომ პრობლემა ეს არის. ამ ძალთა გაერთიანება აუცილებელი იყო და საჭირო იყო, იმიტომ რომ მოახლოებულ არჩევნებზე გვინდა არ გვინდა ჩვენ არის გარკვეული ნაწილი ამ მომრჩევლისა, რომელიც აი ამ ლიბერალთა უჭერს მხარს,
ქართულ ოცნებას ჩვენ გვინდა არ გვინდა ადმინისტრაციული რესურსი მაინც რა არჩევნებსაც ჩვენ ვატარებთ, როგორ გარემოშიც ვატარებთ, ეს ხო თავისუფალი საარჩევნო გარემო არც ჰქონია და არც არის და მით უმეტეს მოახლოებული საპარლამენტო არჩევნებისთვის განსაკუთრებით დაზიანებულია საარჩევნო გარემო და დაზიანებულია ბევრი ფაქტორის გამო. ახლა მარტო ეს მოვლენები არა, რაცაც აი დღეს ვეტოს დაძლევისთვის ემზადებოდა ქართული ოცნება პარლამენტში საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც საკითხსაც ვედოდა და პრეზიდენტმა, ეს არის ფაქტობრივად მიტაცება ცენტრალური საარჩევნო კომისიის და იქ გადაწყვეტილებების, დადგენილებების მიღება და საკადრო საკითხების გადაწყვეტა არა ორი მესამედით, არამედ უბრალო უმრავლესობით. და ეს ქართულ ოცნებას არ უჭირს, მით უმეტეს იმ ფონზე არ უჭირს, რომ მან ერთხელ უკვე 2021 წელს მიიტაცა საარჩევნო ადმინისტრაციები და პატრიოტთა ალიანსის ხარჯზე შეიტანა რაღაც ისეთი არაკანონიერი, არა მარტო, არამედ არასამართლიანი ცვლილებები საარჩევნო კოდექსში და მერე ისიც არ გამოუვიდა, მაგრამ საარჩევნო კოდექსს კითხულობს ისე, როგორც მას უნდა. და ამ წაკითხვას ავალდებულებს, ამ სტილში წაკითხვას ცენტრალურ საარჩევნო კომისიასაც, საერთო სასამართლოებსაც და საკონსტიტუციო სასამართლოსაც. ამიტომ ამ ფონზე არჩევნები იქნება ძალზე რთული, მით უმეტეს რომ არსებობს ის ლიბერალობა, მით უმეტეს რომ მარტო ადგილ საარჩევნო ადმინისტრაციები კი არა, ადმინისტრაციული რესურსი ყავს დიდი ოდენობით ქართულ ოცნებას და იცით თქვენ რომ ეს სიპები, აიპები რაღაც გადავსებული ადამიანებს, რომლებმაც სად მუშაობენ, სად არის მათი სამუშაო ადგილი პრაქტიკულად, არც იციან, იციან რომ თვეში ერთხელ ჩაერიცხებათ ხელფასი და შემდეგ ისინი გამოსაყენებელი არიან მხოლოდ არჩევნებზე. მათი ძალისხმევა უნდა ჩაიდოს არჩევნების დროს ქართული ოცნების სასარგებლოდ. აი ამ ფონზე ჩვენ გვაქვს იმედი, რომ მართლა სოლიდურად ვიქნებით წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში ეს კონსერვატიული პატრიოტული ძალები, რომლებიც უკვე გარკვეულწილად ამ თემის დაბალანსებას ვეცდებით საკანონმდებლო ორგანოში, რომ ქართულ ოცნებას არ ქონდეს რაღაც იმის ისეთი ამბიციები, რომ დამოუკიდებლად ნებისმიერ კანონს იღებს. და გარდა ამისა, ქართულ ოცნებას არ მივცეთ საშუალება ისევ კოაბიტაციის რეჟიმში იყოს ნაციონალურ მოძრაობასთან რაც წლების მანძილზეა და უფრო მეტიც, არა კოაბიტაციის, არამედ დაემსგავსა ეს ორივე პარტია ერთმანეთს და ფაქტობრივად ერთ პოლიტიკურ ძალად წარმოიდგნენ ხშირ შემთხვევაში. აი ყველაფერი ეს იყო განმაპირობებელი იმისა, საზოგადოების დაკვეთაც იყო, რომ ასეთი გაერთიანება შემდგარიყო. ჩვენ ჯერ ყოველ შემთხვევაში პირველი ეტაპი ასეთი გაერთიანებისა უკვე შევქმენით, რადგან შევძელით ის, რომ შევჯერებულიყავით ერთ ტექსტზე, იმ დეკლარაციაზე, რომელიც წარუდგინეთ საზოგადოებას და ხელის მომწერი ყოფილიყავით 10 პოლიტიკური ძალა და 18 საზოგადოებრივი ორგანიზაცია. ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, ფიქრობ, რომ ჩვენი ეს ურთიერთობა, ეს თანამშრომლობა გაგრძელდება წინა საარჩევნო პერიოდში და მივახწევთ იმას, რის დეკლარირებას დღეს გავაკეთეთ, რომ მივდივართ საერთო სიის ჩამოყალიბებისკენ და თუ ვამბობთ, რომ ეს სია იქნება პატრიოტთა ალიანსის სახელით და რვა ნომრით, იცით თქვენ, რომ სხვა პოლიტიკურ ძალას შეექმნა პრობლემები და მათ ერთი პარტია რაღაც რეგისტრაციის პრობლემებს შეუქმნეს, შემდეგ მეორე პარტიასთან. დღეს კანონმდებლობა აღარ ითვალისწინებს საარჩევნო ბლოკების არსებობას, არ შეიძლება ასეთი გაერთიანება რაღაც ისეთ სახელწოდებით მოდიოდეს ბლოკის სახით და სულს ბლოკს სხვა საარჩევნო ნომერი ქონდეს, თავისთავად ცხადია პატრიოტთა ალიანსის სია იქნება მხოლოდ დადებული და უკვე შეთანხმების საკითხი იქნება ის, რა პროპორციით, როგორ ვიქნებით წარმოდგენილი ამ პროპორციულ სიაში. პირველი არჩევნებია საქართველოში, რომელიც მხოლოდ პროპორციული სიით ტარდება, სრულად პროპორციული არჩევნებია. კარგი ერთია, რომ ქართულ ოცნებას აღარ აქვს იმის საშუალება მაჟორიტარებით მანიპულირება გააკეთოს. ეს სექტორი მთლიანად აღებული ქონდა ქართულ ოცნებას, ჯერ 50 კაცის ოდენობით, შემდეგ 120-ზე ჩამოვიყვანეთ მხოლოდ და დღეს უკვე ეს ფაქტორი აღარ იქნება. ამიტომ ქართული ოცნება მრავალმხრივ იქნება რთულ მდგომარეობაში, თუნდაც იმის გამო, რომ მან რეიტინგი დაკარგა ბევრი ფაქტორისა გამო და ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აი ამ გამჭვირვალობის კანონმა
დიდი დამღადაასვა ქართული ოცნებას და მის საარჩევნო პერსპექტივებს. მანამდეც მას თავისი ყოფნიდან რომ ვერცერთი მიმართულებით ვერ ჰქონდა რაიმე პოზიტივი შექმნილი საგარეო კუთხით, საშინაო კუთხით. ახლა ჩვენ ვხედავთ რომ ქვეყანაში ყველაზე დიდი პრობლემა ალბათ ის არის რომ ამ ქვეყნიდან ხალხი გარბის და თავად საქსტატი ეს ხომ სახელმწიფო ორგანოა და არა ჩვენი მოგონილი ანუ რაღაც საოცარი მონაცემები აქვს. ხოდა მონაცემებს დებს რომ თურმე გასულ წელს 2023 წელს 245000 მოქალაქე დატოვა ჩვენი ქვეყანა და ემიგრაციაში წავიდა და ეს მონაცემი 95% მეტია 2002 წლის მონაცემთან შედარებით. ესე იგი 120000 კაცზე მეტს დაუტოვებია კიდე ქვეყანა 2022 წელს და ეს ჩვენი მოსახლეობის 10%-ია. ხელისუფლების წარმომადგენელი რამოდენიმე დღის წინ გვეუბნებოდა პრემიერ-მინისტრს, რომ აი უკრაინა გინდათ და ომი გინდათ, მანდამაინც ომმა გამოიწვია ის, რომ უკრაინის მოსახლეობის 20% გასულია ქვეყნიდან. ჩვენ და მე ომი არ ქვია და რეალურად ომში ვართ, რაში ვართ ახლა, როცა ომი არ არის ფაქტობრივად და ორ წელიწადში ქვეყნის მოსახლეობის 10%-ა და დატოვა ესო ჩვენ რა კიდე 2-3 წელი ასეთი პროცესი რო გაგძელდეს რეალურად ქვეყანაში აღარავინ დარჩება ისეთი, დარჩება ალბათ რაღაცა არასრულწლოვანთა გარკვეული ჯგუფი და მოხუცებულთა კიდე გარკვეული ჯგუფი და ეს ვიქნებით სულ და დამთავრდება ამით, ესე 250 და 300000 კაცი დატოვებს ქვეყანას, რამდენი წელი გაუძლებთ ამას, როცა რეალურად 3 მილიონზე მეტი ალბათ დღეს ფიზიკურად არ ცხოვრობთ ქვეყანაში. ამიტომ აი ესეთი რთული სიტუაციაა ქვეყანაში, აი ამ პირობებმა ყველაფერმა ერთად და საზოგადოების დაკვეთამ განაპირობა ჩვენი გაერთიანება, ჩვენ დიდი იმედით ყურებთ იმას, რომ აი ეს გაერთიანება შეძლებს მართლაც წინა საარჩევნო კამპანიაში ჩაატაროს ძალიან სოლიდური, სწორი და მიზანდასახული და საქართველოს პარლამენტშიც მრავალრიცხოვნად იყოს წარმოდგენილი, ისე რომ ფაქტობრივად საკანონმდებლო პოლიტიკის განმსაზღვრელი ვიყოთ ჩვენ და არა მხოლოდ სხვა პოლიტიკური ძალები. გოჩა. ამით მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ვფიქრობ, რომ მართლაც მნიშვნელოვანი დღე იყო, იმიტომ რომ პირველად მოხდა, ჯერჯერობით რაც ამ ბოლო პერიოდს უყურებ, პირველად მოხდა, რომ პოლიტიკურმა ძალებმა შეძლეს ის რომ მოეძებნათ საერთო ენა იმ პირობებში, რა პირობებიც არის შემოთავაზებული და რაზეც აგერკო შესაუბრობდა, ანუ იმ საარჩევნო გარემოში რა საშუალებად შეიძლება და შექმნილიყო, ეს იყო ერთ პოლიტიკურ ძალას გარკვეულწილად პლატფორმა შეექმნა დანარჩენებისათვის და მისი სიით გასულიყო, ხო? ამას რატო ვამბობ? ეს არა მარტო იმათვის არის კარგი, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს და ჩვენი მაყურებელი დაახლოებით ვიცი ხო, რა განწყობის არის, არამედ გარკვეულწილად ეს არის მაგალითი იმისა, რომ იქითკენ, რასაც ჩვენი ძახიამ ლიბერალურ ფრთას, იმ ფრთაზეც მოინახოს გარკვეულწილად საერთო შეხების წერტილები და იქაც ჩამოყალიბდეს მინიმუმ 3-4 ასე ვთქვათ პოლიტიკური ცენტრი, რომელსაც თავისი გაცხადებისთანავე პოტენცია შეექნება, არა თუ 5%-ის, არამედ 10-15%-ზე შეიძლება ასე ვთქვათ გასვლა. იმიტომ რომ ეს არის ის პროცესი, რომელიც პროცესი ჭირდება ქვეყანას. აი გოჩა ამბობდა, რომ რამ გამოიწვია, ხო, რატო ხდება ეს, რომ ჩვენ იძულებულები ვართ, რომ ქართულ ოცნებას, რომელსაც თავის დროზე გარკვეულწილად შეიძლება ჩვენი მაყურებლების დიდი ნაწილი ხარს უჭერდა, დღევანდელ სიტუაციაში მას უკვე აღარ ძალუც მართოს ქვეყანა ისე, რომ ააცილოს იმ საფრთხეებს, რომელი საფრთხეებიც თანდათანობით უკვე მე მგონი სააშკარავს. მაგრამ აი ეს ის ფრთა ლიბერალურ ლიბერასტულს უწოდეს. ეხლა შემოვიდა ეგ ტერმინი. უზრდელობა არ არის. ესმის ხო, რომ გამცირება, თუმცა მე არ ხმარობ ამ ტერმინს, იმიტომ რომ მაგრამ რატო? იმიტომ რომ მათი იდეოლოგიიდან გამომდინარე ვამბობ ამას. ესმის ჩვენ თუ შეიძლება მიუღებენ. ჩვენ თუ შეიძლება ამას, ესე იგი მათთვის ეს არ არის დამაკვირებელი, ხო, პირიქით. მათთვის, ჩვენთვის არის მიუღებელი. მაგრამ ნახეთ, თუ მაგალითად იქაც შეიქმნება რაღაცა გარკვეული ძალები და გაერთიანება, პრინციპში გაერთიანებები არის, ხო? ჩვენ ხედავთ. ჯერ არც ერთი გაერთიანება არ არის, ხო? კი, ჩვენ პირველები ვართ, ვინც შევძლებთ. არ იყო ეს ადვილი პროცესი, იმიტომ რომ საერთო ძნელია, როდესაც ორი, ყველაზე შეიძლება ითქვას, ამ ფრთაზე ყველაზე მსხვილი პოლიტიკური ძალები დამსხდარიყვნენ და მათ გადაერთგათ რაღაც გარკვეული ნაბიჯები, მით უმეტეს, როდესაც არის
განსხვავებებიც. ხლა გააჭირდება მომ იმ ლიბერალური ფრთიდან ჩვენ არ განსხვავდებით ოცნებისგან და ეს არის ყველაზე ცუდი რამ. და ჩვენც ასევე არ განსხვავებთ მათ და ვიძახით უყველანი ესენი ერთნი არიან. ოცნებისგან ჩვენ ისე მე ვფიქრობ, რომ რადგან განსხვავებენ, იმიტომ არის მათთვის ის უფრო მისაღები ოპოზიციაში ოპოზიციის დასაძახებლად და უწოდებენ ხო ოპოზიციას ვიდრე აი ეს გაერთიანება, იმიტომ რომ ეს არენა ახლა მათ თვითონ უნდა და თქვენ ხელს შეუშლით. არა, ქართულ ოცნებას ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც არის რისთვისაც ჭირდება ნაციონალური მოძრაობა ყავდეს მხოლოდ ველზე და ამიტომ სხვა არავინ არ ყავს ხო? სხვა არავინ ყავდეს რა, აი ახლა გაერთიანება მე ვამბობ რომ 28 სხვადასხვა იურიდიული სუბიექტი შევიდა ამ გაერთიანებაში უკვე და კარიღია. ვერც ერთ ამათგანს ქართული ოცნება პარლამენტში რომ იყოს წარმოდგენილი ეს ზალა უკვე ვერ ეტყვის რომ აი შენ რა ჩაგიდენი და ნაციონალური გაგიკეთებია ხო საქმე? ნაციონალურ მოძრაობასთან ადვილია მისთვის ოპონირება იმ კუთხით რომ როცა კი ნაციონალური მოძრაობა რაღაც საკითხზე აკრიტიკებს ქართული ოცნება ეუბნება რომ შენ 1011 უბედურება გაქვს. არ მხოლოდ ნაციონალური ვინც არიან ხაზარაძე, ლელო. კი ბატონო ის ხო აი ხლა ამას უწოდებს კოლექტიურ ნაციონალობას თავისთავად ცხადია და ყველა ერთ მისთვის აი ანუ რაზეა მისაღებია ხო მათთვის ვიდრე რასაკვირველია და არის ჩეულებრივი მისაღები კი არ არის ჩეულებრივად მას ურჩევნია ხო ეს არის მისაღები რეალურად ყავდეს ანუ გეტყვი ერთ რამესაც ხო რეალურად ხო მინ მართავს დღეს სიტუაციას ხო მართავს ბიძინა ივანიშვილი მას მიაჩნია რომ ყველასთან ზოგის შეგნებულად და უკვე თქვათ მოლაპარაკებულია და ზოგიც თამაშობს მის თამაშს და ასე უყურებს არა მარტო ქვეყნის შიგნით ქვეყნის გარეთაც ასე უყურებს მაგრამ ყველაზე დიდი ხიფათი სწორედ ამან შეიძლება შექმნას აქ ამაზეა საუბარი იმიტომ რომ აი გოჩაც ამბობდა ჩვენ გვაქვს სტაბილურობა ერთის ხრივ თითქოს და ეს არის სტაბილურობა რომელიც არის მოჩვენებითი იმიტომ რომ სტაბილურობა სასაფლაოზეც არის იქრო სტაბილურობა ეგეთი უნდა, მაგრამ ღმერთმა გვაშოროს სინამდვილეში არის სიტუაცია, როდესაც სოციალური, ფინანსური, ეკონომიკური, ანუ ვებერთელა პრობლემები რაც სახელმწიფოს უნდა გადაეწყვიტა, არა თუ ხაერში უკვე ჩანს რომ ამ ყველაფერზე საფრთხეები ექმნება მისი მოქმედებებიდან გამომდინარე. რაც არ უნდა ვიძახოთ ჩვენ და ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არა, აი ამერიკის შეერთებულ შტატებთან ეს დამოკიდებულება, ქვეყანა ფინანსურად როგორ უნდა მოამზადო იმისთვის, რომ თუ კი მათთან დაპირისპირებაში შედიხარ, მაშინ ხლა იმ მილიონერები რომლებიც შეიქმნა, ხო, ჩვენთან ხო სინამდვილეში უსამართლობის ერთ-ერთი მთავარი ფუნდამენტი რა არის, რომ ადამიანები სახელმწიფოს იმიტომ ქმნიან, რომ მათ თავი სოციალურად ჯერ პირველი ხიფათებისგან უნდა იყოს, სიცოცხლე უნდა კონდეს დაცული, ჯანმრთელობა უნდა კონდეს, განვითარების უფლება უნდა კონდეს, სტაბილურობის შეგრძნება უნდა კონდეს, აი ეს ყველაფერი არ არსებობს. ამიტომაც შევდივართ ამ ასე ვთქვათ ველზე და ვეუბნებით რომ ქართული ოცნება ვერ ასრულებს იმ ფუნქციას, რომელი ფუნქციაც მან აიღო, როდესაც ის მოდიოდა ხელისუფლებაში. რეალურად ვერ შეძლო ამის გაკეთება და თანაც საფრთხეები ხლა გარკვეულ წილად ჩვენს პატარა ქვეყანას და პატარა ეკონომიკის ქვეყანას კი არის ესეთი დიდი ქვეყნებიც, ჩვენთან შედარებით დიდი ქვეყნები, რომელსაც ვთქვათ 60-70 მილიონიანი ქვეყნებიც კი იძულებული არიან საგარეო პოლიტიკური ასე ვთქვათ ვექტორები და საგარეო ურთიერთობებში რაც ხდება ის განაპირობებს მე ქვეყნის შიგნით რა იქნება, ხო? ჩვენ ხედავთ რომ ის სახელმწიფოებიც კი აი 45 ათეულზე მეტი სახელმწიფო ფაქტურად სამხედრო პოლიტიკური ბლოკი შექმნა, ხოლო მეორე მხარესაც ასევე იქნება, როგორც ერთის ხრივ სამხედრო პოლიტიკური ვთქვათ ბელორუსთან რუსეთი აკეთებს ამას და ჩვენ ვნახეთ უკვე ჩრდილოეთ კორეასთან, მაგრამ ამის გარდა იქნება კიდევ ასე ვთქვათ იმ ტიპის ქვეყნები, რომლებიც მესამე ქვეყანას არ შემოიყვანენ ვიღაცასთან დასაპირისპირებლად. აი ჩვენი პოლიტიკური ასე ვთქვათ ერთ-ერთი მერის გამოც ვთქვათ ამ ჯგუფთან მინდა ურთიერთობა და ვცდილობ რომ ეს პოლიტიკა შემოვიტანოთ, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ დაპირისპირებულ მხარეებს შორის. არა და ქართული ოცნებას ისე მიყავს რომ რომელიმე მხარე უნდა დაიჭირო. შანსია, ესეთი შანსები ქონდა და გაშვებული იქნა, ნუ როგორ შეიძლება ახლა თქვა იგივე იმ სულნათ მეფეზე, რომელმაც ერეკლე მეორეზე მაქვს საუბარი, რომელმაც ვერ მოახერხა ეცილებინა კწანესის ომი და კწანესის ომის მერე რასაკვირველია მოხდა ის რაც მოხდა და შედარებით უფრო ცუდ პირობებში მოუწია რუსეთთან დალაპარაკება. ხო, ვიღაცა ეტყვის ისტორიაში ესეა, ვერ შეძლო, მოატყუეს, არ შეასრულეს პირობა, ისევე როგორც
Шацакашвили ალბათ ისტორიაში იტყვიან რომ ვერ შეძლო აეცილებინა ომი, შევარდნაძეზე იტყვიან ვერ შეძლო ვერ შეძლო არ შეძლო და ომი ორივემ დაიწყო. როგორ არის იცით კიდევ ამბობ, ეგ რთული საკითხებია შეფასების ნაწილში. მე ვიძახი შედეგი რა დადგა? შედეგი ერთესხრევ დადგა რომ აგვისტოს ომის მერე ფაქტიურად ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი პოლიტიკური მდგომარეობა უაღრესად მდგომარეობაში და გაუარესებული იყო. მანამდე შევარდნაძემ ვერ შეძლო ასევე აეცილებინა ომი, იმიტომ რომ გამსახურდიას მერე მოსული ხელისუფლება მთელი რიგი პრობლემების გამო. რაიცილა ეს ტერიტორიები გვაქვს დაკარგული და ეხლა ურთულეს მდგომარეობაა. რაიცილა კი რა ომი ჩვენ დავიწყეთ ორივე შემთხვევაში გოჩა და კაი მოვიტყო. მე გეუბნებით მე პოლიტიკოსი ვარ და ვამბობ იმას რომ ჩვენ ვერ შევძელთ. ხო, იმიტომ რომ შესაძლებლობები იყო. დავიწყეთ ხლა კიდევ ამბობ პოლიტიკაში როცა ხარ, შეფასებით ნაწილში შეიძლება თავისუფალი იყო და ამბობდე რაღაცა ჟურნალისტი ხარ და თავისუფლად შეგიძლია ამის თქმა. მე ვიცი რომ პოლიტიკური შედეგი მოყვება ჩემს თითოეულ სიტყვას, რომელსაც ვამბობ, ხო? აქედან გამომდინარეობა მოზომილი ვარ. ეხლა ამას რატო ვიძახი? ძალიან ბევრი ლაპარაკობს იმას რომ ეხლა ქართულ ოცნებას ისე უჭირს, ანუ იმ თამაშზე მიდიან ისევ რომ აი საფრთხე არის რომ ომის საფრთხე იყოს, ლიბერალები შეიძლება მოვიდნენ, აი ამ თამაშს თუ აუყვებით და არ დავინახავთ რომ იმ ლიბერალურ მხარეშიც არის სხვადასხვა პოლიტიკური ძალები, ისევე როგორც მარჯვნივა არის და ქართული ოცნებისგან ბევრად განსხვავდება თუნდაც ეს პოლიტიკური ჯგუფი რომელიც ამბობს იმას, ამას რატო გეუბნებით, ცინინო, დიდი ნაწილისთვის ერთნი ვართ. აი იმათი ნაწილისთვის ისინი როცა ხედავენ, ხო, ქართული რომელი ნაწილისთვის? ლიბერალური ნაწილისთვის. ჩვენ სულელას ვერ გვასწავებდი. ერთნია, კი. ისინი როგორ ჩვენთვის არის, რასქვია ვასწავებ, ვასწავებ რომელია? მე ჩვენშიც ვასწავებ და იმათშიც ვასწავებ, იმიტომ რომ მე პოლიტიკოსი ვარ და ხედავ რომ ეს განსხვავებები არის. და სანამ ამას არ ვისწავლით, რომ საზოგადოებას არ დავანახებთ, რომ განსხვავებებია, მაშინ შავთეთრ თამაში იქნება ეს ყველაფერი და შავთეთრ სოფლიოც არ არის. დაგვანახა ქართულმა ოცნებამ რომ მოვიდა ხელისუფლებაში. აი დაანახვა რო უნდოდა და პოლიტიკოსები ვარ რო ამბობდნენ, იმიტომ აღმოჩნდა ხა სად არიან პოლიტიკოსები? ქართულ ოცნებაში პოლიტიკოსები არიან? კი, არ არიან, მაგრამ მათ არის გამოდენიმი ადამიანი, რომელიც შეერჩა ეს პოლიტიკოსები. ხო, შეთან ასე ამბობდნენ. მე ისე გამინდა, იცით რომ საქართველოს ძალიან ცუდ მდგომარეობა ყველანაირად და მით უმეტეს ხა გაგეცინდება და იტყვი რომ ხა მე პოლიტიკოსი ვარ და მე ეს არ უყურებ, მაგრამ ძალიან რთულია. აი ის სქემა, რასაც გვთავაზობ, ეს კარგია. მაგალითად, სამართლიანობა აღდგენილი რო იყოს, ყველას რო პასუხი ეგოს, ხო? ნაგები რო კონდეს, მაშინ ადვილია და ეხლა ძალიან რთულია, გოჩა. აი ესე იგი, შენ სთავაზობ ამომრჩეველს, რომ იქ დაინახოს განსხვავება, ხო? შენ პოლიტიკოსი ხარ, ის არ არის პოლიტიკოსი, ის ამომრჩეველია. მე რომ სვარამეს ვამბობ, ნინო, თუ კარგად მისიზაო, მე მინდა რომ დიფერენცირება უნდა ისწავლონ ადამიანებმა, არჩევა უნდა ისწავლონ, თორემ შავ და თეთრ თუ დავტოვებთ, ეს ადამიანები შავს და თეთრში აკეთებენ და თან სოფლიოში აღარ არის. ხო, ეს ინერცია ჯერ კიდევ მიყვება შავი და თეთრის, მაგრამ როგორც კი ჩინელი შავი და თეთრი გააყვითლა, ამ გაყვითლებულ ფერს მერე მოყვა, აგერ გაწითლდა თურქეთი შემოვიდა, აგერ მწვანე მუსულმანური სამყარო შემოვიდა, ანუ მრავალპოლუსიანი გახდა. ასეთი მრავალპოლუსიანობის დროს, თორსა შენ ისევ შავ თეთრზე ხარ დარჩენილი, ესე იგი ინერციას მიყვები და ვერ ხედავ იმ საფრთხეს. შენ ახლა საერთაშორისო და შიდა პრობლემებზე, ნუ ერთმანეთს გავს. ეს არის ზუსტად გავს ერთმანეთს, ზუსტად გავს და ზუსტად იგივე, ასე ვთქვათ, კიდევ ამბობ, ზუსტად იგივე თუ არ შევთავაზეთ, რაც მსოფლიოში ხდება და ასეთი პოლუსებით არ დავიწყეთ ჩვენ შიგნით, აი სხვათაშორის კარგი იყო ზურაბ მახარაძემა თქვა, პრორუსული, პროამერიკული, პრო ქართული უნდა იყოს. ანუ ყველა ქართულია, ის პროამერიკელიც ქართველია, იმიტომ რომ სანამ ამერიკის მოქალაქე არ არის და სანამ ამერიკელი არ არის, მის ამერიკელი არ არის, ქართველია. ისევე როგორც პრორუსულო ვიღაც ეძახი, სანამ ის რუსეთის მოქალაქე არ არის, ის ქართველია და საქართველოს მოქალაქე. პრორუსულო და პროამერიკული მოქალაქეობას არ აქვს. სხვა რამეზეა ლაპარაკი, ანუ ქართველია ყველა. და იმ ყველა ქართველს უნდა დაველაპარაკოთ და შევძლოთ იმის დალაპარაკება, რომ მთელი არსი რაშია. კიდევ ამბობ, შეიძლება პოლიტიკურად მიუღებელია და რასაკვირველია მიუღებელია ის ფასეულობები, რომელიც მათ აქვთ. ისევე როგორც თქვენ როგორ ფიქრობთ, პროამერიკელებში არ არიან ის ადამიანები, რომელსაც ოჯახი უნდათ, იმას რომელსაც ტრადიცია უნდა, ან პროევროპელებში არ არიან, რასაკვირველი არიან. ამ ადამიანებმაც უნდა დაინახონ და თუ ჩვენ ასე ჩავიკეთებით, რომ ერთ მხარეს მარტო არიან საშინელები და ისინი გავყაროთ საქართველოსთან, თუ რა უნდა ვქნათ? არა, ვინ ამბობს ახლა გაყვეს? აბა მაშინ არა, არჩევნებშიც ესე ვიღებთ მე, ნახეთ რა ხდება. ქართული ოცნებაც აი ამისკენ არის მოგეზრი, როგორ ვე? სულ ცოტა ხან 1-5 წუთი რეკლამაზე გავიდე და შემდეგ გავნაკვთოთ საუბარი, იმიტომ რომ აი მაწყობინებენ რომ რეკლამის კარგ თემასაც იწყებს კოჩა და კარგია. კი.